ჭიტში მაქვს 10 საშუალო ტყვია. პირველი იმას მხდალი რომ ქვია, მეორე ტყვია ღალატზე წამსულს. მესამე იქვე მათსავე დამცულს, მეოთხე ტყვია ენის მიმტანებს, მეხუთე სარგებელს ვინც კი იმატებს. მეექვსე ტყვია დამჩაგრელს სუსტის, მეშვიდე მართლების ზარალს რომ უცდის. მერვე დამგმობელს თავისი ერის, მეცხრე ურწმუნოს ღმერთის და ბერის, მეათე ტყვია ეკუთვნის ბოროტს. მეათე ბოლოა და გეტყვით, ბოლოს მჭიდში მაქვს 10 საშუალო ტყვია, მაგრამ არც ერთ არ გამისვრია.